შემდეგი ვინც უნდა გამოიკითხოს არის ბატონი ვახტანგ ხუზმიაშვილი, რომელსაც ვთხოვთ რომ შემოგბრძანდეს დარბაზში. ბატონო ვახტანგ, მოგესალმებით, გთხოვთ დამბრძანდეთ. ფრიად უცნაური დილა გათენდა, როდესაც მე თქვენ უნდა დაგისვათ კითხვები. ყველაფერი ხდება. როგორც წესი, პირიქით ვართ ხოლმე ჩვეული და მადლობა იმ ჟურნალისტური მამაცის საქმიანობისთვის, რომელსაც თქვენ ეწევოდით და დღემდე ეწევით. და სხვათა შორის არც ის გიჭირთ ხოლმე, რომ ხელისუფლებას სახეში მიახალოთ ის, რაც გაქვთ სათქმელი და ეს ასეა სწორედ კარგი, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს ფაქტებზე დაფუძნებული, რასაც თქვენ ახერხებთ და დიდი მადლობა. ჩვენ ბატონ გიორგისაც ვუხსნიდი, რომ მედია თავისუფლების თემა რა კი განგვისაზღვრა პარლამენტმა საკვლევ თემად, ასე მოვიაზრეთ, რომ თითო ჟურნალისტს კონკრეტულ მედია საშუალების თავს დამტყდარ პრობლემებზე ვესაუბრებით. ბატონი გიორგის შემთხვევაში ეს იყო პრესაჯი და ITV-ჯი და უფრო ფართო სურათში მან კავკასუს ონლაინის პრობლემებზეც ისაუბრა, როგორც ართვეს ის ხელისუფლების მაშინდელმა მეგობრებმა თუ ბიზნესმენმა მეგობრებმა მის მეპატრონეს და უკვე ალტერნატიული აზრი ამ ნაწილში 2010 წლის დეკემბრიდან გაქრა. თქვენ მოგიწვიეთ იბერიის თემაზე. და თავისუფალი თხრობის რეჟიმში რომ გვიამბოთ რა მოხდა იბერიის თავს, რა იყო ეს იბერია, ვინც არ იცის, ახალგაზრდებმა არ იციან. და შემდეგ დავსვამთ კითხვებს. სანამ საუბარ შეუდგებოდეთ, იმ დოკუმენტს უნდა მოაწეროთ ხელი, რომელიც თქვენს წინაშეა, ეს არის გაფრთხილების ტექსტი, რომ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა გათვალისწინებული კითხვებზე უარის, კითხვებისთვის თავის არიდების, ან კიდევ ცრუ ახსნა განმარტების მოცემისათვის. დიდი მადლობა. გთხოვთ. 2000 წლიდან ვარ ქართულ სატელევიზიო არხებზე და პირველი ტელეკომპანია იყო ჩემთვის ტელეკომპანია იბერია. დღესაც და მაშინაც ვფიქრობდი, რომ ეს ტელეკომპანია ჩემს ჟურნალისტურ საქმიანობაში ერთ-ერთი ის ტელევიზია იყო, საიდანაც ისმოდა ობიექტური ინფორმაცია. პრობლემები იბერიას დაიწყო უკვე 2003 წელს, როდესაც ქვეყანაში მოხდა რევოლუცია. 23 ნოემბრის შემდეგ, როდესაც დაისვა პირველი შეკითხვა ჩვენი ტელეკომპანიიდან, რომ როგორ მოხდა, რომ საქართველოს უზენაესმა სასამართლომ პროპორციულ ნაწილში გააუქმა არჩევნები და მაჟორიტარულ ნაწილში არ გააუქმა, თუ ერთ შემთხვევაში მოხდა გაყალბება, მეორე შემთხვევაში როგორ ჩაითვალა, რომ არ მოხდა გაყალბება, რა თქმა უნდა, ამ შეკითხვაზე პასუხი არ არსებობდა და არც მოსწონდათ აი ამ შეკითხვაზე, რომ მივადგებოდით კონკრეტულ ადრესატს და ვეკითხებოდით რა მოხდა. ამის შემდეგ უკვე სხვა ტელევიზიებში დაიხურა პოლიტიკური თოქ-შოუები. პოლიტიკური ტემპერატურის დაწევა უნდათ, აღარ უნდათ პოლიტიკაზე. სხვა ტელევიზიები რომლები იყო? რომელიც არსებობდა მაშინ, თქვათ, იყო პირველი არხი, მაშინ სახელმწიფო ტელევიზია იყო, რუსთავი 2 იყო, ბნზე იყო და იმედი. ერთადერთი გამონაკლისი იყო ტელეკომპანია იბერია, რომელზედაც ეს თოქ-შოუ მიდიოდა და მიყავდა ქალბატონ ლუბა ელიაშვილს. ცოტა ხანში ლუბა ელიაშვილის საცხოვრებელ ბინაზე მოხდა თავდასხმა, დაცხრილეს მისი საცხოვრებელი ბინა. რა თქმა უნდა, ეს საქმე არ იყო გამოძიებული და ვეკითხებოდით რა მოხდა, რატომ არ იძიებთ. ამ შეკითხვაზე ჩვენ პასუხს რა თქმა უნდა ვერ ვიღებდით და უკვე ამასთან ერთად დაიწყო სატელევიზიო დაჭერები. ამას უკვე არ ვიცი რა დავარქვა, ყველანაირი უფლება, ადამიანის უფლება თუ რამე შეიძლებოდა დარღვეულიყო, ხდებოდა სწორედ აი ამ სატელევიზიო დაჭერების დროს. მე შეგახსენებთ, ცნობილი ამბავი იყო ბონდო შალიკიანის სახლში შევარდნა საწოლებიდან ბავშვების აყვანა და არ ვიცი საცოლებში გადაღებული ხალხის ეთერში გაშვება. ამის შემდეგ იყო კიდევ ერთი ასეთი თემა იმელის შენობაში გვარად მახსოვს დღესაც გვარად იყო ასეთი ადამიანი გოგია. გამოიყვანეს და თქვეს რომ ეს იყო კორუმპირებული ადამიანი. შეუფარდეს აღკვეთი ღონისძიება, მაშინ სამთვიანი წინასწარი აღკვეთი ღონისძიება იყო ხოლმე, შეუფარდეს აღკვეთი ღონისძიება და გაირკვა რომ თურმე ეს კაცი არაფერ შუაში არ იყო იმ საქმესთან, რის გამოც ის დააკავეს, რეალურად დასაკავებელი იყო მისი ტყუპისალი ძმა.
ასეთი კურიოზული ამბებიც ხდებოდა, არ ვიცი კურიოზია თუ უბედურება არის, როდესაც ადამიანს აკავებენ არაფრის გამო. ის გაუშვეს? აი ეს აღარ მახსოვს უკვე რა მოხდა. არ გაუშვეს, ანუ გადადასტურდა. ხო. მე იყო თუნდაც აჭარელი სტუდენტების საქმე. როდესაც რევოლუცია მოხდა, ამის შემდეგ უკვე თქვენ იცით, რომ ბათუმში დაიძაბა სიტუაცია, იქ ასლანაბაშიძის მომხრეები და მოწინააღმდეგეები დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. რამდენიმე სტუდენტი, 5 სტუდენტი თუ არ ვცდები, ჩამოვიდა თბილისში და ხვდებოდნენ მათ თანატოლებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. აი ამ შეხვედრის შემდეგ ეს 5-ვე სტუდენტი დააკავეს ოფიციალური ინფორმაციით, რის გამო ხდებოდა ამ ადამიანის დააკავება, მართალი გითხრათ არ მახსოვს, მაგრამ საფუძველი არ არსებობდა. როდესაც ეს სტუდენტები დააკავეს ძალიან მალევე საბურთალოს საგამოძიებო სამსახურის უფროსი იყო მაშინ ზაზა მესხი და თქვენი კოლეგა მამუკა მდიდარაძე იყო გამომძიებელი. როდესაც ეს სტუდენტები გაუშვეს ხელწერილი საფუძველზე სახლში, მდიდარაძეც დააკავეს და ზაზა მესხიც. და ამაზეც ვკითხულობდით, რა უნდა, ანუ პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა მიიღო სამართალდამცველ სტრუქტურებს და არა სამართლებრივი. ამის გამო მაშინაც ვთვლიდი და დღესაც ვთვლიდი, რომ ეს იყო უკანონობა, მე ვაშუქებდი ამ ამბებს და ამიტომ პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ არაფერ შუაში არ იყვნენ მაშინ ეს ადამიანები, ასრულებდნენ თავის პროფესიულ საქმიანობას პირნათლად. კიდევ ერთი ხმაურიანი საქმე პირადად მე რომ საქმეებსაც ვაშუქებდი, მე იმას ვყვები, სხვა კოლეგებზე არ ვყვები. დიახ, რა კარგად შეიძლება არ იყოს გასაგები. დიახ. ანუ ადამიანები გამომძიებელმა ჩათვალა, რომ ტყუილად იყვნენ დაკავებული და გაუშვა და რატო გაუშვიო, ამის გამო დააკავეს, დიახ. ხელწერილი გაუშვა სახლში. იცით რატო მახსოვს ეს ამბავი და თან ძალიან კარგად როცა გამოუშვეს ეს სტუდენტები, მე უნდათ კიდე დაკავება. დინარაძე და მესხი როცა დააკავეს, მაინც უნდათ ამ სტუდენტების დაკავება და ეს სტუდენტები ჩვენ ტელევიზიაში მოვიყვანეთ, რომ ტელევიზიაში ხوار შემოვარდებიანო და იქ ასე ვთქვათ, ყვავდა ეს რამდენიმე დღე ყვავდა ეს სტუდენტები. შევიფარეთ ტელევიზიის შენობაში, ეძინათ იქ ტელევიზიაში ასე ვთქვათ. იბერიის შენობაში. ამის შემდეგ კიდევ იყო ერთი ასეთი უმძიმესი ფაქტი, არ ვიცი, აი 25 წელია ჟურნალისტი ვარ და პირადად მე ასეთი მძიმე სურათი არ მინახავს, როდესაც გლდანის ეკლესიაში მოხდა ის, რაც მოხდა. მე არ ვლაპარაკობ ახლა იმაზე, ბასილ კალავიშვილის მოქმედებები მომწონდა, ან არ მომწონდა, ან ვინმეს მოწონდა, არ მოწონდა, მაგრამ ფორმა თვითონ რაც იქ მოხდა, იმ ეკლესიის კარის შენგრევა, იმით რა ქვია, დიდი მანქანით, არ ვიცი რა იყო, კამაზი ქვია თუ რა, სატვირთო მანქანით შენგრევა, იქიდან კალავიშვილის სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით იმ ფორმით გამოყვანა, რა ფორმითაც გამოიყვანეს და ძირს დაყრილი ხალხი და ცემა იმ ისეთ მდგომარეობაში იყო, ისეთი დასისხლიანებული იყო ხალხი, რომ მართლა არ ვიცი, ჩემს პროფესიულ საქმიანობაში მე ეს არ მინახავს. ასეთი თემების გაშუქება დიდხანს ვერ აიტანა მაშინდელმა ხელისუფლებამ და ერთ მშვენიერ დღეს უკვე 2004 წლის 18 თებერვალი იყო, მივედით დილას სამსახურში და რაც ხედავთ, ტელეკომპანია იბერიის შენობაში შესული არის სპეცდანიშნულების რაზმი. ჩვენ შენობაში არავინ არ გვიშვებს. იბერიაში შესulis პარალელურად შევიდნენ გაზეთ ახალ ეპოქაში და საინფორმაციო სააგენტო მედია ნიუსი, ეს იყო ერთი ჰოლდინგი ჩვენი. ვარკვევთ რა ხდებოდა და გითხრას რომ კონტრაბანდას ეძებდნენ ტელევიზიის შენობაში, ამ დროს გენერალურ პროკურატურაში ტარდება ბრიფინგი, მაშინდელი გენერალური პროკურორი ირაკლი ოქრუაშვილი აკეთებს ასეთ განცხადებას, რომ ომეგას ოფისებში და მათ შორის ტელეკომპანია იბერიაში აღმოჩენილია სიგარეტის აქციზური მარკების საბეჭდი კლიშეები. თუმცა კონკრეტული ვიდეო მასალა არავის არაფერი არ წარმოუდგენია, მხოლოდ და მხოლოდ აცხადებდნენ ამას. ამის ჩხეკის საფუძველი გახდა ამ კომპანიებში მაშინდელი თაწმინდის რაიონის სასამართლოს თავმჯდომარე იყო თუ არ ვცდები, ბატონი მამუკა სონღულაშვილის გადაწყვეტილება, რის საფუძველზეც შევიდა სპეცდანიშნულების რაზმი ომეგას ყველა ოფისში,
თუმცა ტელეკომპანია იბერია ჩუბინაშვილის ქუჩის 41 ნომერი მითითებული აი ამ ჭრეკაში არსად არ იყო მითითებული, რაც იმას ნიშნავდა, რომ ფორმალური საკეც არ დაიცვეს და ისე შემოვარდნენ ტელეკომპანია იბერიაში. იქ პრაქტიკულად ისეთი სიტუაცია იყო, რომ ქვეყანაში ოპოზიცია პრაქტიკულად დარჩენილი არ იყო, შევარდნაძის ხელისუფლება წავიდა და რამდენიმე ოპოზიციონერი იყო ხარდაჭერასაც ვერ ვიღებდით, ოპოზიცია არ იყო ქვეყანაში, რევოლუციურ ეიფორიაში იყო საზოგადოება მაშინ და ხოლოდ აი ეხლა შემიძლია ამ ეთერიდან თქვა ახლაც რომ ალბათ ფიქრია ჩიხრაძე იყო, შალვა ნათელაშვილი, გუბა სანიკიძე, სულ რამდენიმე ადამიანი იყო იქ მოსული. და თუ არ გწდები ქალბატონი ელენე თევდორაძე, მიუხედავად იმისა, რომ ის ხელისუფლებას წარმოადგენდა. ამის შემდეგ უკვე დაახლოებით რამდენიმე საათში, 3-4 საათში ტელეკომპანია იბერიას შენობიდან გავიდა სპეცდანიშნულების რაზმი, თუმცა ომეგას ყველა ოფისში შეიყვანეს შინაგანი ჯარები. დაახლოებით 10 დღეში გაზეთი ახალი ეპოქის თანამშრომლები შეიკრიბნენ სტამბა ომეგა თექთან, სადაც დაბეჭდილი იყო გაზეთის ნომერი და ითხოვდნენ, რომ ეს დაპატიმრებული ნომერი გამოგვატანეთო და პასუხი იყო სროლა. გახსნეს პირდაპირ ცეცხლი გაზეთი ახალი ეპოქის თანამშრომლების მისამართით. მე ამას იმიტომ ვამბობ, რომ ერთ-ერთი ტყვია წინ გადიოდა გაზის მილი დაახლოებით 2 მეტრის სიმაღლეზე იყო და ერთ-ერთი ტყვია მოხვდა იმ გაზის მილს. იქ რომ ადამიანი მდგარიყო, სულ თავისუფლად შეიძლებოდა რომ ეს ტყვია საზოგადოებრივ რო გაიგოს. რეზინის ტყვია ცეცხლსასროლი, ცეცხლსასროლი. და დავაზუსტოთ რა, როდის ხდება ის ზუსტად რომელი თვეა ეს 2000 თებერვალში აქ შემოვარდნენ და დაახლოებით 2 კვირაში ალბათ. 2004 წლის თებერვალში. ეს ტყვია მოხდა გაზის მილს, საბედნიეროდ გაზის მილის არაფეთქდა, თუმცა გაზის გაჟონვა დაიწყო იქ. მოვარდა იქ ის დამატებით კიდე პოლიცია მოიხვალეს და ეს ხალხი იქიდან გამოყარეს, იმიდან რა ქვია, ვაშლიჯვრის ტერიტორიიდან. ამის შემდეგ უკვე ისე გაგრძელდა სიტუაცია, რომ დაახლოებით 2-3 თვეში კონკრეტული რიცხვი აღარ მახსოვს, გამოგვიცხადეს არქის დამფუძნებლებმა, რომ ტელეკომპანია იბერია ვეღარ გააგრძელებდა მუშაობას და ტელეკომპანია დაიხურა. თუმცა დახურვის შემდეგ გაირკვა ასეთი რამე, რომ ტელეკომპანია იბერიას კუთვნილი ლიცენზია აღმოჩნდა მაშინდელი კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარის დიმიტრი ქიტოშვილის მეგობრის ვინმე კაკაურიძის სახელზე. ეს ლიცენზია პერიოდულად გადაეცემოდა სხვადასხვა ადამიანებს და საბოლოოდ 2007 წელს, როდესაც ტელეკომპანია იბედი წაართვეს კანონიერ მფლობელებს, ჩვენი ეს ტელეკომპანია იბერიას ლიცენზია აღმოჩნდა წართმეული იმედის მეპატრონის ხელში უკვე. და 2011 წლის შემდეგ, როდესაც იმედი დაიბრუნა პატარკაციშვილება, ეს ლიცენზიაც აღმოჩნდა უკვე მათ ხელში და რა თქმა უნდა, კანონიერ მფლობელებს, ანუ ომეგა ჯგუფს იმედმა დაუბრუნა ეს ლიცენზია. მანამდე კი სიტუაცია ასე გაგრძელდა, როდესაც იბერია ეს ლიცენზია დათმო, ომეგა ვინ იყო ამ წართმეული ორივე ტელეკომპანიის ლიცენზიის მფლობელი, სახელი თუ გახსოვთ? ნამდვილად არ მახსოვს, აი არველაძე როცა იყო ტელეკომპანია იმედის გენერალური დირექტორი, ის ფლობდა ამ ლიცენზიას და ის საბუთებში ვინ იყო კონკრეტულად იქ არის, არ მახსოვს, მაგრამ მან თავარი რაც იყო, როდესაც ლიცენზია დათმო ომეგამ, ომეგას ყველა ორგანიზაცია ამუშავდა, მისცეს უფლება რომ იქ პროდუქცია გამოეშვათ, ასე ვთქვათ, რამდენიმე მილიონის გადაახდევინეს, ლიცენზიაც წაიღეს და რა თქმა უნდა, მე ომეგამაც აღადგინა მუშაობა. აი შემიძლია გითხრათ ამ ამბებს. შევარდნა იბერიაში, ჩუბინაშვილის ქუჩაზე თბილისში. რა ფორმით იყო ეს შევარდნას, რომ ხმარობთ ამ სიტყვას, რო აუხსნათ საზოგადოებას? სპეცრაზმი, ნიღბიანები შევიდნენ შენობაში. რა საკეთებდნენ შენობაში? რო შევედით, ყველაფერი გადმოყრილი იყო, დანგრევის იყო, მაგიდები აყირავებული, ტელევიზიაში ახლა მართლა ადამიანს როგორ უნდა დაებაძოს აზრად, რომ ამდენი ჟურნალისტი სადაც მუშაობს, ვინმე რაღაცა კონტრაბანდა შეიტანოს, ან რაღაცა საბეჭდი მანქანები დაამონტაჟოს, ეს ხო იმთავითვე იმისთვის იყო გაკეთებული, რომ დაშინება მომხდარიყო, ხო?
ვერაფერი ვერ აღმოაჩინეს. არა, საიას ომეგაშიც ვერ აღმოაჩინეს. ეხლა დღეს გადასახედიდან მე ომეგას დამცველად ვერ გამოვდგები, მაგრამ მაშინ ვერც ომეგაში ვერ იპოვეს ეს რაღაცა ყალბი აქციზური მარკების დასაბეჭდი კლიშეები და ვერსად ვერ აღმოაჩინეს. ეს იყო უბრალოდ საბაბი. გასაგებია, ბატონი გურამი, ბატონი ილია. ბატონო, თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს მოხდა 2004 წლის თებერვალში. დიახ. ანუ რეალურად ნაციონალურ მოძრაობა მოსულია სულ რაღაც 2 თვის 3 თვის. ასევე აღნიშნეთ და ანუ ესეც იყო, რომ რეალურად ოპოზიცია არ არსებობდა. არ არსებობდა. პრაქტიკულად ქვეყანაში მაშინ აი კითხვა ისმის ესეთი და თქვენი აზრი იქნება საინტერესო. აბა მაშინ რისი ეშინოდა დაუშვათ ხელისუფლებას, ხო თან ასეთი ფორმით რომ გააკეთა მათ შორის ტელეკომპანიაში ბიზნესი გასაგებია, იმიტომ რომ თავიდანვე რომ მოვიდნენ განაცხადეს, რომ ასე ვთქვათ, ყველა ფინანსური წყარო მათ კონტროლ ქვეშ უნდა ყოფილიყო. და აი ტელეკომპანიაში ასე შეჭრას მეც რაზმით რას ემსახურებოდა? მე კი ვიცი რას ემსახურებოდა. განსხვავებული აზრის მიუღებლობა და კრიტიკას ვერ იტანდა. ეს ახალი ხო არ არის, სააკაშვილის კრიტიკა არ უყვარდა ზოგადად. ანუ თავიდან მე მესმის ეს, მაგრამ რატომ დავაკონკრეტე, რომ თავიდანვე მიუხედავად იმისა, რომ არავინ არ აკრიტიკებდა იმ 2-3 თვის განმავლობაში. არა, შეხედეთ, რევოლუციის მომხრე ტელეკომპანია იბერი არ იყო. იმიტომ რომ ასეთი სიტუაცია იყო, რომ შევარდნაძეს მაინც უმთავრდებოდა ვადა, რაღა ჰქონდა დარჩენილი პრინციპში, ხო? და არჩევნების გზით მოსულიყო, ხო, ხელისუფლება და თუ მართლაც გაყალბდა არჩევნები, აი მართლა მაინტერესებს, დღესაც მაინტერესებს, ერთ ნაწილში როგორ შეიძლება გაყალბდეს და მეორე ნაწილში არ გაყალბდეს, ეს ხო ტყუილი იყო მაშინაც. გასაგებია. მადლობა მომძებნებისთვის, მაგრამ როდესაც სპეცდანიშნულების რაზმი იბერიის ოფისში შევიდა, რამდენი თანამშრომელი მუშაობდა და რამდენი ადამიანი დარჩა უმუშევარი, ანუ ხელფასოდ? იცით რა არის, მაშინ ახლა უფრო ზოგადად ნებისმიერ ტელევიზიაში უფრო სხვა დატვირთვა ვიდრე მაშინ იყო. შეიძლება ითქვას, რომ 300 ადამიანი ალბათ სუსიფს და ალბათ შეიძლება 300 ადამიანი სუსიფს ვერ გეტყვით, ახლა მე არ ვიყავი მათ რიგითი კორესპონდენტი ვიყავი, მაგრამ ჩართული ვიყავი, ანუ აი ამ თემებს მე ვაშუქებდი მაშინ და აქედან გამომდინარე შემიძლია რომ იმ თემებზე ვისაუბრო და აი ეს კონკრეტულ მენეჯერულ ინფორმაციას ვერ მოგაწვით. მაგრამ ეს ხალხი დარჩა? კი, რა თქმა უნდა, დარჩა უმუშევარი. რა მარტო ჩვენ ხო არა გაზეთი ახალი ეპოქა იყო, მედიანის ნიუსი იყო, თითო ის ომეგას თანამშრომლები იყო და ასე შემდეგ. გააქვთ მათთან მეგობრული ურთიერთობა იმის მერე კოლეგები? კოლეგები არიან და რა თქმა უნდა, ყველასთან ალბათ ერთნაირი ვერ გექნებათ, რა თქმა უნდა, მაგრამ კოლეგები მოვდივართ ამდენი წელია ერთად. გასაგები. კარგით. ამ ეტაპზე ის მაინტერესებდა, რამდენი ადამიანი დარჩა ესე უმუშევარი ამ ფაქტის შემდეგ, და მათი პოზიცია დღეს ზოგიერთის აბსოლუტურად შეიძლება განსხვავებული. პოზიციაც უნიკალურია, არც დღეს არ არის ყველაფერი, მაგრამ რაღაცეები არის, რომლის შედარებაც არ შეიძლება და წარმოუდგენელია. ახლა სპეცდანიშნულების რაზმის ტელევიზიაში შესვლა, რა დემოკრატიაზე უნდა ვილაპარაკოთ და რა სიტყვის თავისუფლებაზე უნდა ვილაპარაკოთ, როდესაც ტელევიზიაში სპეცრაზმი გიბოვარდება და ეს მარტო იბერია ხო არ იყო, შემდეგ უფრო მძიმე ფორმით მოხდა, იმედში შევარდა, ხო? კი ბატონო, მადლობა. თქვენ ამ დროს რამდენი წლის იყავით? 21-ის. 21 წლის ახალგაზრდა ჟურნალისტი. დიახ. აშუქებდით ამ ამბებს და თავს დაგატყდათ ასეთი ამბავი. ახალგაზრდებმა რო იცოდნენ, რომ ჩვენ არ ვიყავით ყოველთვის იმ ასაკში, რომელშიც დღეს ვართ. გონიათ, რომ ახალგაზრდები არასდროს არ ვიყავით, არა ბატონო თენგიზ. ამ დროს ვიყავით, ბრძანეთ. ახლა გოგიცალებით საინტერესოა ეს შემოჭრა სპეცდანიშნულების რაზმისა. მას შემდეგ მოხდა, რაც აი სტუდენტების ამბავი გაიხსენეთ, რომ შეიფარეთ? დიახ. ანუ ეს შეიძლება დამატებითი ისიც იყო, ხო, რომ ყველაფერი ერთად აღებული. მე მოვყვები მხოლოდ რამდენიმე ამბავი, თორე დღეში 3-4 დაჭერა ხდებოდა, ხო, გახსოვთ რა სიტუაცია იყო.
მე მოვყევი კონკრეტულად მე რა თემებსაც ვაშუქებდი. მაგალითად მე შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში ვაშუქებდი კრიმინალს და აკრძალული მქონდა შესვლა. ანუ პრესკონფერენცია რო იმართებოდა, მე ჩემი კოლეგები რო გამოდიოდნენ, მათგან გებულობდი რა გააკეთა, თქვა რომელიღაცა მინისტრმა განცხადება და იმით ვერთვებოდი ეთერში. ანუ აკრძალული მქონდა მაშინ ასე არ იყო რა. მაშინ ეს მედია მენეჯმენტს ასე რო ვთქვა, მთლიანად ვინ ხელმძღვანელობდა, ხო ვერ გაიხსენებთ? ანუ მთავრობიდან? არა, მე ამას იმიტომ რომ შეხება არ მქონდა და ჩართული არ ვიყავი. მაშინ ინფორმაცია გაქვს მაშინ, როდესაც რაღაცაში მონაწილეობდა. მონაწილეობას როცა არ იღებ, ძნელია ვისთან კომუნიკაციობდა. შევარდნა ერთია, მაგრამ როდის დაიხურა კონკრეტულად იდეა? დაიხურა თუ არ ვცდები ივნისის დასაწყისი იყო. იმავე წელს. იმავე წელს, ხო, ჩვენ უკვე ხელფას არავინ აღარ იღებდა იმ თვეების განმავლობაში და ყველაფერს რაღაცა საზღვარი აქვს, ხო? და თვითონაც მე გამოგვიცხადეს. ალბათ მაინც მოლაპარაკება იყო და ტელეკომპანია იბერია საბოლოო ჯამში გაიცვალა იმაში, რომ ომეგას ემუშავა. გასაგები. გაიცი. ომეგა რა ბიზნესით იყო დაკავებული? სიგარეტის. სიგარეტის გაყიდვით. ქალბატონი ლუბას თოქ-შოუს რა ერქვა ხო არ გახსოვთ? დიალოგი. დიალოგი. ბატონი გურამი. ბატონო ხო? დიახ. აი მაგ პერიოდში სპეცრაზმის შევარდა 1000 უკანონოები ხდებოდა. რომელიმე ჩვენი პარტნიორი ქვეყნის ელჩს ან საელჩოს წარმომადგენელს ხო არ გამოუთქვამს სურვილი რომ აბა მოვიკითხოთ რა ხდება ახლა ახალმოსული ხელისუფლების პირობებში. ხო არ ყოფილა ასეთი მსგავსი რომელიმეს ახლა ეს საჯაროდ ხდებოდა ხო? ხო არა არ შემიძლია გითხრათ არ მახსოვს. ერთადერთი ვისი პროტესტიც იყო, მე მახსოვს საზოგადოების წარმომადგენლების პროტესტი იყო ბატონი რეზო. საზოგადოება ეს მე შიდა საზოგადოებას არ გულისხმობ. მე გულისხმობ საელჩოებს. არა, ესე ალბათ არ იყო თორე რომ ყოფილიყო გამახსოვრებოდა. ხო, იმიტომ რომ იყო ხელისუფლებაში მათი წარმომადგენელი სააკაშვილი და მაშინ ესე იგი როგორც ჩანს შეიძლებოდა თვალის დახუჭვა ასეთ რამეს. თუ ისეთი ბრალდება იყო უძიმესი ბრალდება იყო ხა ტელევიზიაში რაღაცა კონტრაბანდისტები არიან შეკრებილები და სიგარეტის რაღაც იმებს ბეჭრავენ აქციზებს. ყოველ შემთხვევაში გამოხმაურება არ ყოფილა, ეს არის მთავარი. დღეს, როდესაც საქართველოს უწუნებენ მედია თავისუფლებას, თორსა ნებისმიერ პიროვნება შეუძლია რამდენიმე დღეში გახსნას. მედია საშუალება, აი მაშინ ეს მოხდა სპეცრაზმის შესვლა და არავის სიტყვა არ უთქვამს. ეს არის კიდევ ორმაგი სტანდარტის ერთ-ერთი კლასიკური მაგალითი. სხვათა შორის ამაზე დადგა სამართლებრივი შედეგიც, პასუხისგებაში არის მიცემული ადეიშვილი, მაშინდელი გენერალური პროკურორი და ლაცაბიძე, მისი მოადგილე იყო ეს ლაცაბიძე და თუ არ ვცდები, ერთხანს გენერალური პროკურორის მოვალეობასაც ასრულებდა და ორივე მათგანი პასუხი იბერიას საქმეზე დადგა სამართლებრივი შედეგი. ანუ იბერიას საქმეზე სამართლებრივი შედეგი დამდგარია, დადასტურებული. ადეიშვილი არის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული. ანუ უყურე რა მივიღეთ შევიდნენ რომ კონტრაბანდა უნდა აღმოეჩინათ მთლიან ჰოლდინგში, კომპანიაში. საბოლოო ჯამში არ აღმოჩნდა იქ არავით არის კონტრაბანდა, არავით არის კანონდარღვევა და შედეგი მივიღეთ ის რომ იბერია დაიხურა, საქმე შეწყდა მერე და ტელევიზიის მიზანი იყო ტელევიზიის დახურვა, იქ არავით არის კონტრაბანდა არ იყო თორე. რა თქმა უნდა ეს იყო, ეს ყველა მიცოდა, ისედაც რო შემოდიოდნენ ის ხო, იმიტომ შემოვიდნენ რომ რეალურად იყო ის გეგმა რომ იბერია დახურული იყო, ხო? ანუ სამართლებრივად ეს ყველაფერი დადგენილი, ეს ნიშნავს იმას, რომ კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ კონტრაბანდაზე შედიან სპეცდანიშნულებიც რაზმით ტელეკომპანიაში. ეს ხო საჩვენებელი. რეალურად დაიხურა. აი ეს არის ზუსტად ის ბჭყალებში ევროპული ღირებულების მქონე პარტია, რომელსაც სამწუხაროდ ზოგიერთი ელჩი და მათ შორის ევროკავშირის ელჩი უცხადებს მხარდაჭერას. ეს არის საზოგადოებისთვის კიდევ ერთხელ ასახსნელი. მადლობა. კითხვები ხომ არ არის? ბატონი სოზარი. დიდი მადლობა რომ მოხდით. როგორც ახლა ისეთი ინსტიტუციური მეხსიერების მქონე ადამიანს გაგითხებით. ცეღან ახსენეთ რომ იმ პერიოდში დაიხურა ძალიან ბევრი ток-შოუ. ჩემს პირველ მოხსენებაში და ეს როცა გამახსენდა, ჩემს პირველ მოხსენებაში, რომელიც 2005 წელს შევიდა პარლამენტში, ერთ-ერთი თავი მქონდა მიძღვნილი სწორედ ამ ток-შოუების დახურვაზე. ხა როცა ეს იბერიაში შემოვარდნა მოხდა, მაშინ ჯერ არ ვიყავი სახალხო დამცველი
მოგვიანებით ამერჩეს, მაგრამ შემდეგ ეს თავი მქონდა. თუმცა ეხლა დღევანდელი გადასახედიდან რო ფიქრობ, ეხლა თქვენ რო ახსენეთ ეს თემა, იმან გამახსენა თოქ-შოუები იყო, თქვა, იგივე რუსთავი ორზე მზეზე და მერე დაბრუნდა. ბატონო? მერე დაბრუნდა, რაღაცა დრო იყო გაჩერებული. ირაკლი იმნაიშვილის თოქ-შოუ რო დაიხურა, მე მახსოვს მზეზე. ეკა ხოფერიას თოქ-შოუ დაიხურა იმაზე რუსთავი ორზე, მახსოვს. აი ეს კონკრეტული ჟურნალისტური გამოძიება ჰქონდა რუსთავი ორს, რომელიც აკრძალეს და 60 60 კი, რა თქმა უნდა, აიგრძალა. ეხლა პირველ არხზე პირველ არხზე მართალი გითხრათ არ მახსოვს ვის მეყავდა. ხო, არა, საინტერესო იქნება მოხსენებისთვის, იმიტომ გავეხსენოთ, სხვათა შორის დეტალურად მქონდა ეს თავი მოხსენება. კოკა ყანდიაშვილს მიყავდა. კოკა ყანდიაშვილს მიყავდა იმ დროს და კოკა ყანდიაშვილის გადაცემა დაიხურა. ხო, რა ხდება მიყავდა. აი, მადლობა რომ შეგვახსენეთ ეს ძალიან საინტერესო ფაქტი. კი ბატონო, კითხვები არის? მადლობა ბატონო ვახტანგ მოგზანებისთვის. ეს გამოცდილებაც მივიღეთ, რომ თქვენ კი არა ჩვენ გისვამთ კითხვებს და ყველაფერი ხდება კიდევ ვიმეორებ. მადლობა რომ აგრძელებთ სერიოზულ მუშაობას, იმიტომ რომ ნამდვილი ჟურნალისტიკა არ არის მარტივი, გჭირდება წყაროც, გჭირდება ფაქტები და რაც ვთქვი, განათლება და ცოდნა. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ ყველაფრისთვის. ნახვამდის. ჩვენ 15 წუთი გამოვაცხადებთ შესვენებას და გავაგრძელებთ მუშაობას ბატონებთან, გიორგი მამაცაშვილთან და ბექა სივსივაძესთან ერთად.